ერთი და იქიდან ზე იძულებული ვარ ვისაუბრო. აგერ თორნიკესთან ვისაუბრე დეკასთანაც. მითხარით აგრა კომისიაში ვგარი ვიმუშაობს რატო არ უძახით ოპოზიციას რა ხდება ამ პარტიების თემაზე? მე აქვს წინანდელი პარტნიორები. კი ბატონო, მე კი ბატონო, ბაზარზე თელკავაც. თელკავაც პარტიების ბაზარზე შეხედე. ხო, დიახ, იქაც და იქაც. გეუბნები კიდევ ერთხელ კოლეგებო გავაუქმოთ, გავაუქმოთ ის აუქციონის ხელშეკრულება იმ ფირმასთან, რომელმაც მოიგო ეს აუქციონი, იმიტომ რომ ირანი დაგულეებო, მაშინ მე მაგის გაკეთებულია და მაგის შემუშავებულია ეს აუქციონი და იმ დღეებიდან, როდესაც ირანი იყო, მე არ მუშაობს ეს ფირმა და არ მუშაობს ეს პირობები და ამ ხელშეკრულების პირობებს არ ასრულებს, გამიგე ეს ფირმა. ხო მითხარ იმაშინ რომ რას ქვიაო აა ყველაფერს ვიდეო კამერებს ეს ყველაფერს რაცაო ვალდებულებული დაახლოებს. რამდენი თუ გავიდა ყოველ საკრებულოს ხდომაზე საუბრობ მაგას. გაზაფხულზე გითხრა. ხო და კიდე ალბათ გაზაფხულზე და რა გაზაფხულზე საკრებულო რეგლამენტის ის არა მომისულა რეგლამენტი არის ხოლმე ბოლოს და ერთი რეგლამენტი მოდი ვაჭები არ მილია სისტემული კომპანიაზე ვიცი რა არასულიც არ უნდა არ უნდა ბაზის კომისია ოხოჭლიებს შედგება და შეკითხვა ბეკა არ უნდა მაგას გაუკმე და გამოაცხადე ახალი აუქციონი რა გეუნაში რა გამოაცხადე ახალი აუქციონი